Მოგესალმებით, მე ვარ თემო და ეს არის Play Now, ბოლო ამბები სათამაშო ინდუსტრიიდან. Valterego virtualul samqaro sarze play now strategia crisis is platformaze assassini seuli mekobreta tsoknaho malze traitoria gasasguli arbaletis is sarze porotabis sabanebis si zombirebul khalas paulob silent hills shi ceremonialu khanjas bioshock teleportis biobelu sapas ukhilo sapan smartche uzvele sabjarabgas plasteris khivi rogots fotosintezi potolshi gazomileba linzis rogots nakvalebi tolshi pabula maxia poltergeistia shvotshi akvatoria artilleria Samurai soshi, time pizzir da cloni play now sinerzia Controlleri rogoz giroscopi sinerzia Graficuli algoritmi rogoz radiazia Da ganchiluli gameplays, rezoluzia Oveli akhali Call of Duty's natils mi uqevart su shores da shores momavalshi Gamerებს თავაზობენ ახალ ფუტურისტულ იარაღებს და gameplays. Როგორც განაცხადა Call of Duty Black Ops 3-ის დირექტორმა, შემდეგი მოვლენები იქნება კოსმოსში და იქ დახვდებიან ზუსტად აი ეს ხალხი. Ასევე დირექტორი თვლის, რომ ეს მისცემს franchise რაღაც ახალ სიცოცხლეს და gamerებს მოეწონებათ ახალი სიუჟეტი და gameplay. Მოდით დაველოდოთ სიუჟეტის განვითარებას. Დამოუკიდებელი game studio Vox Lab იმუქრება, რომ მოხსნის თავის online horror The Flock გაყიდვებიდან თუ gamerები ძალიან ხშირად მოხვდებიან. Და რომ დაარწმუნონ gamerები, რომ არ ხუმრობენ, შექმნეს სპეციალური სიცოცხლის ფონდი, სადაც ყოველი სიკვდილის მერე ის ნელ-ნელა დაიკლებს და თუ მივა ნულამდე, თამაში საერთოდ გაქრება Steam-დან და აღარასოდეს აღარ გაიყიდება. Როგორც განაცხადა მთავარმა დირექტორმა, მე ვიცი, რომ ჩვენი კომპანიები არსებობს ძალიან ბევრი, უშვებენ ძალიან ბევრ ესეთ თამაშს და რომ დავაინტერესოთ gamerები და რომ ჩვენ თამაში არ მოკვდეს ნელ-ნელა, ჩვენ ესეთ გადაწყვეტილებას ვიღებთ. Და წასვლის წინ გვინდა, რომ კარგად კარები უკან მოვიჯახუნოთ. Tamashi gamova 2015 წლის მესამე კვარტალში PC-სთვის, PlayStation 4-სთვის და Xbox One-სთვის. Mobiluri simulatori Fallout Shelter მოუტანა Bethesda-ს 5 მილიონი დოლარი. Როგორც ვიცით, თამაში არის უფასო. Და თქვენ გაგიჩნდებათ ლოგიკური კითხვა, მაშინ საიდან გაიჩიტა 5 მილიონი დოლარი? Ეს მოხდა იქიდან, რომ gamer-ები ყიდულობდნენ სხვადასხვა skin-ებს. Romc are ყიდათ gamer-ებს ეს skin-ები, თამაშის მიხედვით მაინც მოაგროვდნენ და იყიდიდნენ ამ სხვადასხვა ნაირ skin-ებს. Როგორც განაცხადა Bethesda-ს დირექციამ, ჩვენ არ ვაკეთებდით თამაშს იმისთვის, რომ ფული გვეშოვა. Არამედ ვისაც ურჩევნია მობილური პლატფორმები, რომ უკეთ გაცნობილი იყვნენ აპოკალიფსურ სამყაროსთან და ეგრძნონ თავი ბუნკერის მეთაურად. Ეს თამაში არ არის ბოლო, რაც გამო ამ წელს უფასოდ. Ასევე იგეგმება, რომ გამოუშვან The Elder Scrolls Legend, რომელიც იქნება ვირტუალური სამაგიდო თამაში The Elder Scrolls Skyrim-ის მიხედვით. Თამაში გამოვა iPad-ისთვის და PC-ისთვის. კომპანია Disney-მ დარეგისტრირა თამაშის სახელწოდება Tron Escape. 2010 წელს, როცა გამოუშვა ფილმი Tron Legacy, მას მოყვა თამაში Tron Evolution და იმის მერე Tron-ის სამყარო გაიხინა. Ახლა აპირებს, რომ ისევ სიცოცხლე მისცეს ამ სერიას და დაუბრუნოს სამყაროს და თამაშს აქტუალურობა. Როგორც მსჯელობენ კრიტიკოსები, ეს თამაში იქნება, ასე ვთქვათ, რეკლამა მორიგი ფილმისთვის. თამაში იგეგმება, რომ გამოვიდეს PC-სთვის, PlayStation 4-სთვის და Xbox One-ის პლატფორმებზე. ზუსტი თარიღი ჯერჯერობით უცნობია. Profilul conferenciaze Develop 2015-ze Gearbox Software-ის გენერალურმა დირექტორმა Randy Pitchford-მა დაადასტურა, რომ მიმდინარეობს მუშაობა Brothers in Arms-ის ახალ თამაშზე. Როგორც თქვა, თამაშის იდეა უკვე გაწერილია და იმყოფება ინკუბაციაში. რომ გამოუშვან თამაში, სჭირდებათ ფული და ეძებენ პარტნიორს. Ახლა Gearbox Software-ის უფრო მაღალ პრიორიტეტზე არის Borderlands 3. მოდით დავველოდოთ ახალ ნიუსებს. Tental Games-მა სკრინების მერე დაამატა ტრეილერი Game of Thrones-ის მეხუთე ეპიზოდიდან, სადაც დაემატებიან White Walkers-ები.
Episodi gamova oficialurat 21 ივლისს PC-ისთვის, Mac-ისთვის, PlayStation 4-ისთვის და PlayStation 3-ისთვის და ვისაც უყვარს მობილურზე თამაში, მათთვის გამოვა 23 ივლისს. 2000 წლის 22 ივნისს 15 წლის წინ კომპანია Eidos Interactive-მა გამოუშვეს კიბერპანკური action-ის სახელად Deus Ex. Machine Arts ეგონათ რომ gamer-ებს ესე მოეწონებოდა თამაში და მათი იდეა გახდებოდა franchise. Ახლა როგორც ვიცით, გამოდის ახალი ნაწილი. ამიტომაც დააპატიჟეს პირველი თამაშის დეველოპერები და მოაყოლეს თუ როგორ იწყებოდა ყველაფერი. ვიდეო სამწუხაროდ არის 1 საათიანი და მე აქვე დავუშვებ. ამიტომაც შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ YouTube-ის ჩანელზე და იქ უყუროთ ვიდეოს. Чехури студия Neocore Games, რომელმაც გაგვაცნო თავისი Incredible Adventures of One Helsinki, და ანონსა Action RPG Warhammer 40000-ის მიხედვით, რომელსაც ჰქვია Warhammer 40000 Inquisitor. ჩვენი მთავარი პერსონაჟი იქნება, რა თქმა უნდა, Inquisitor. ასევე დაამატა დეველოპერმა, რომ როცა დავამთავრებთ სიუჟეტურ კომპანიას, ჩვენ მოგვცემენ შესაძლებლობას, რომ უკეთესად გავეცნოთ სამყაროს და ვიბოდიალოთ ლოკაციებზე და ასე შემდეგ. თამაში გამოვა PC-ისთვის, Mac-ისთვის და PlayStation-ის და ასე შემდეგ. ანონსი, gameplay და ტრეილერი იქნება 1 წლის მერე სამწუხაროდ. Sega განათავსა ინტერნეტში თავისი მორიგი თამაში Total War Warhammer 3-ის ახალი ტრეილერი, რომელსაც შეგვიძლია რომ ახლა უყუროთ. ჩავთოთ ვიდეო. I am Karl Franz. And I was born into this world, just like you. A world of unceasing war and endless terrors. But with a nation of men at its heart, a bastion of hope and courage. The Empire. Led by the craven, torn apart by the greedy, weakened and exposed. Forever on the defense. But no longer. Now, we unite to purge the evil that dare confront us. Follow me, and we will banish this darkness. I swear this. As your emperor. Thank you.
ძვირფასო მაყურებლებო, არ გადართოთ არხი, რადგან ჩვენ ეხლა გვეყოლება ძალზე საინტერესო სტუმარი ირაკლი კოკრაშვილი. Და ასევე თუ თქვენ გაგაჩნიათ თქვენი აზრი და თქვენ სურთ რომ განიხილოთ რამე თამაში, ახალი ამბები და ასე შემდეგ, შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩემთან სტუდიაში და იყოთ ჩემი სტუმარი. Ai mers ძალიან ბევრი ის ნახე რა ქვია ვიდეოები ტელევიზიაში გამოზე ნიკაროს ტომაშვილი გამოდიოდა საუბრობდა აი როგორი კაია ეს გეიმინგი და რაღაცა მაგრამ არც ერთ ტელევიზიას არ უთქვას ეს სიტყვა რა ხდება ქართულ გეიმინგში რას ვაკეთებთ ნუ პირველი რაც გჭირდებოდა ეს იმიტომაც ჩვენი სტრატეგია იყო შარშანდრო პოპულარიზაცია გაგვეწია ზოგადად ხალხისთვის მიგვეწოდებინა მაქსიმალურად ინფორმაცია, რატომ არის თამაშების კეთება და დღეს რა ხდება მსოფლიოში და რატომ უნდა ჩავერთოთ საქართველოს. შემდეგ უკვე შევეცადეთ მაქსიმალურად მიგვეწოდებინა რა გაგვიკეთებია უკვე ჩვენ ქართველებს, რა შეგვიქმნია და რა ხდება მართლაც დღესდღეობით. Აღმოჩნდა რომ მე თვითონაც გამიკვირდა, იმიტომ რომ მე მაგალითად მეგონა რომ ვიცოდი, მაგრამ აღმოჩნდა რომ კარგად კარგი ხნის ისტორია გვაქვს და ბევრი კომპანიებიც არსებობდა, ზოგი დაიხურა, ზოგი ისე თავიდან გაიხსნა და ეხლა კიდე ბევრი რაღაც საინტერესო რაღაც ხდება. Და ბევრი საინტერესო თამაში გვაქვს, თურმე ქართველებს გაკეთებულია და არ ვიცოდით. თავის დროზე არსებობდა Vertex-ი კომპანია, რომელიც უშვებდა რამოდენიმე თამაში და ბევრმა არ იცის, რომ აი Zuma-ს ნაირი თამაში აქვს გამოშვებული Butterfly Escape-ი, ჩემო ჯახში მაგალითად ერთი 10 წლის წინ იყო ეს თამაში. Ბევრი თამ მთელი ოჯახი თამაშობდა მაგ თამაშს და მე აღმოაჩინე ტიტრები რომ ნახე, რომ ქართველებს გაკეთებული იყო და ბევრი ესეთ პოპულარული თამაშია. იგივე ჩვენ სტუდიას უცხოელებზე კონსოლების თამაშების გაუკეთებია, Microsoft-ისთვის outsource-ი გაუკეთებია და რაღაც ეს პროექტებშიც მეგვირია მონაწილეობა. კომპანია Lemondo რამდენიმე ათეულობით მილიონი მომხმარებელი ყავს და საკმაოდ წარმატებული კომპანიაა, ასე ვთქვათ, და თამაშებსაც აწარმოებენ და აპლიკაციებს. Da, უფრო კონკრეტულად რას ვაკეთებთ? ეხლა რა სტრატეგია აქვს საქართველოს გეიმინგში? ამჟამად მე როგორც ვაკვირდები, ბოლო წელს ძალიან გააქტიურდა ეს სცენა, ასე ვთქვათ, game dev სცენა. Და დაახლოებით 10-დან 15-მდე კომპანია, რომელიც ახლა დაარსდა ან ცდილობს ახალი კომპანიებს და ეს ძალიან მისასალმებელია და ძირითადში შარშან დაიწყეს ამათმაც აქტიურობა და კარგი ხარისხიანი პროდუქტებს უშვებენ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის game jam-მაც ეს გვანახა, რომ ისეთი ხარისხიანი პროდუქტები და ისეთი ხარისხიანი თამაშები შექმნეს, რომ უცხოეთში რო ვაჩვენებ ამ მასალებს და ამ თამაშებს ძალიან გაგრუებულები არიან. დღეს ახლა რამოდენიმე მიმართულება ერთი ესეთი კომპანიების შექმნა, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, უნდა ვიზრუნოთ განათლებაზე და უნდა შემდეგი თაობა მოამზადოთ, იმიტომ რომ რამოდენიმე უცხოელი ექსპერტი ყავდა ჩამოყვანილი, სხვადასხვა თქვათ angel investors-ები, venture capitalists-ის ფონდები, სხვადასხვა ამერიკიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, იმიტომ რომ შეეფასებინათ რა ხდება აქ, სიტუაცია ენახათ. Da, ყველა ცალსახად გვეუბნება, რომ თქვენ ხართ აფეთქების ზღვარზე, ამ ინდუსტრიის აფეთქების ზღვარზე და ამ ეს აფეთქება გარდაუვალია და როდესაც ეს აფეთქება მოხდება, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. ამიტომ წელს შარშან ახალ პოპულარიზაციაზე და ასე ვთქვათ, ინფორმაციის გავრცელებაზე ვიყავით, წელს უფრო განათლებაზე გვაქვს აქცენტირება და ამას ვაკეთებთ ილია იუნის Game Lab-ში, რომელიც Tomb Raider-თან და ინოვაციების აგენტოს და ილია იუნის, ასე ვთქვათ, თანადახმარებით დაარსდა და ამ სტუდიაში ჩვენ ვაპირებთ და უკვე დაიწყეთ, ასე ვთქვათ, მომზადება დეველოპერების, არტისტების და ასე შემდეგ. Da, აი ახლა როცა ამ გადასარევია ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ისეთ დონეზე ავალთ, რომ ჩვენი მომავალი თაობამ რო შეძლო ვართ ისეთ დონეზე. ეს უკვე ფაქტია, იმიტომ რომ ჩვენ გვეგონა, რომ ეს ყველაფერი ჩვენ ჯერ კიდევ უნდა გავიზარდოთ, ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ. რა თქმა უნდა, სასწავლო ძალიან ბევრია, სამუშაო ძალიან ბევრია, მაგრამ უკვე გვაქვს ისეთი ნამუშევრები, რომლებიც გულწრფელ აღტაცებას იწვევენ, როდესაც ჩვენ ამას უცხოელებს ვანახებდით. სამი წლის წინ მე შეიძლება ზუსტად შენსავით მიაზროვნა და მეთქვა, რომ არა ჩვენ ჯერ იმათ დონემდე ვერ ავალთ, მაგრამ აღმოჩნდა და ფაქტია ეს უკვე, რომ ჩვენი გაკეთებული რაღაცები არაფრით არ ჩამოუვარდება ბევრ წამყვან სტუდიის ნამუშევრებს. ძალიან ცოტა მასშტაბები გვაქვს ცოტა, მაგრამ ხარისხი და ეს ხარისხი რა ფასად, ანუ რა დაჯდა ამის წარმოება, ამის კონკურენტი ჩვენ სოფლიოში არ ყავს. ეს შემიძლია თამამად თქვა, ვერ ჩინეთი, ვერ ინდოეთი მასშტაბებით გვისწრებენ, მაგრამ ფასი ხარისხის შეფარდებით ვერა. და
ქართველებს აი ყოველს გვაინტერესებს ერთი თამაშია გეოპოლიტიკის გარდა არაფერი არ აგვაქვს ნანახი და თუ აპირებ რომ გამოუშვა როგორ არ აგვაქვს როგორც თქვი მობილური თამაშებია ძალიან ბევრი ხა არის რამოდენიმე ვებგვერდი სადაც ვაგროვებთ ასე ვთქვათ ამ თამაშებს და ქართულ ყველა თამაშს და ვდებთ ინგლისურ პოლიცია იყო პროექტი რომელზეც ასე ვთქვათ ჩვენი სტუდიის და სხვა რამოდენიმე იქიდან მე სამი სტუდია ჩამოყალიბდა თამაშებს და ეხაც მოყვეწეობე გავიზარდეთ ამ პროექტს, ამ პროექტზე ვისწავლეთ რაღაცეები. პირველი პოლიცია, მეორე პოლიცია რო გამოუშვით, მეორე უკვე წინ წავედით, უკვე უცხოელებზე დავიწყეთ მუშაობა და პროექტები ეს გეოპოლიტიკა იყო, რომ პროექტები უბრალოდ გავიზარდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი გუნდები და მესამე არ გამოსულა და რამდენიმე დაახლოებით ერთი თვე ნახევრი თვე ერთი თვის წინ აღმოაჩინე ჩვენ კომპიუტერში და ის ვიდეოები გამოვაკეთე, საკმაოდ ის დადებითი გამოხმაურება მოყვა. არან ნუ ეს პროექტები იყო ასე ვთქვათ ჩვენი სასწავლო პოლიგონის პროექტები, მე უცხოელებზე დავიწყეთ მუშაობა და საკმაოდ საინტერესო პროექტები გავაკეთე. და ის ჯეოპოლიტიკა აი რამხელა არის იდით რამდენ საათიანი გეიმპლეი აქვს? სამივე რო გადააბა დაახლოებით 4 საათამდე გამოვა. გაჩნია ხა როგორი ასე ვთქვათ მოთამაშეა რაგონ ის ისა აქ. კარგი იქნებოდა, თქო რომ საშუალება იყოს პირველი და ბოლომდის გაერთიანდა ერთი კარგი პროექტი. ტრილოგია რო გა მაგრამ ნუ ეხა ძნელია ეხა აიღო ეს პროექტი და დაახლოებით ერთი წელი დაგჭირდება რომ ეს თანამედროვე დონეზე მოიყვანოს პროექტი და გამოუშვა. ამის გარდა არის რამოდენიმე პროექტი რომელსაც ჩვენ სტუდიაშიც ვაკეთებთ, მაგრამ იმის გამო რომ ეხა არა ვარ ძალიან დიდი სტუდია და უკვე კომერციულ ჩვენი თავი ჩვენ თვითონ შევინახოთ, გვიწევს როგორც მობილური თამაშების კეთება, როგორც აუსორსის კეთება, ასევე ჩვენი საკუთარი და დიდი და PC და სხვადასხვა ესეთი თანამედროვე, მაგრამ ეს დროში იწელება ეხლა. მაგრამ ძალიან კარგი რა ის პერიოდულად თუ აქვეყნებთ ხოლმე ვიდეოებს, სხვადასხვა სკრინებს ასე ვთქვათ და ძალიან კაი ფიდბექი მივიღეთ. აი ნახე ამ რამოდენიმე დღეს წინ ესეთი სკრინი რო რაღაც ფარიანი ხმლიანი რაღაც ეს ჩემი პირადი ექსპერიმენტებია Unreal Engine-ზე რაღაცებს ვაკეთებ. ეს ჯერჯერობით ასე თქო 2-3 დღეში დავჯდები ხოლმე, რაღაც მზა ასეტებს ავიღებ და თქვა და რაღაც სიტუაციას დავდგავ, რაღაცას ავაწყებ და რაღაცებს ასე თქო ჯერ კიდევ ვეპარებით, მაგრამ ჩვენი შიდა პროექტები ისინი უკვე ოფიციალური ვებგვერდები აქვს და იქ ვაქვეყნებთ ხოლმე. კიდე ის ძალიან მაგარი გამოხმაურება ქონდა Magicraft-ს მაგალითად, VR-ის დემო რო გავაკეთეთ, სოფლიოში 200 მეტი პროექტი იღებდა იმ კონკურსში, სადაც ჩვენ მივიღეთ Leap Motion-ის კონკურსში მონაწილეობა, ვინც არ იცით ეს თამაშია, სადაც შეგიძლია ვირტუალურ რეალობაში კლავიატურა და მაუსის გარშე უბრალოდ ხელებით, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სპელები დაკასტო. და ხელთათმანები უნდა თუ ჩვეულებრივი? ჩვეულებრივი Leap Motion-ი ეგეთი მოწყობილობა, რომელიც წარმოიქმნება პატარა Kinect-ია. რომელიც შენ ხელებს აკვირდება და შენ ხელების მოძრაობას ასე ვთქვათ და ჩვენ დავასაპორტეთ ეს მოწყობილობა და მისი დახმარებით ხელებით შეგვიძლია ვთქვათ ასე ვთქვათ სპელები რაღაცები შეხვიდეთ ვირტუალურ სამყაროში და ძალიან შთამბეჭდავია. მე ზუსტად ეს გამოცდილება მინდოდა. გამოცდილებისთვის მინდოდა მიმეღწია და როგორც ვთქვი 200 მეტი პროექტი იღებდა ამ პროექტში მონაწილეობა და დაახლოებით ხალხის ხმების მიხედვით მესამეზე გავედით და მეხუთეზე გავედით, საპრიზო ადგილზე გავედით და დროც არ ქონდა პრინციპში, სულ 2-3 კვირა ქონდა, კონკურსი 6 კვირიანი იყო და ჩვენ მოგვიანებით გავიგეთ. და 2-3 კვირა ქონდა რომ მონაწილეობა მიგვეღო და ძალიან კაი შედეგი. მე მოყვა ბევრი ჟურნალისტები, უცხოელები დაინტერესდნენ და მე კიდე სხვადასხვა კონკურსებზეც გავაგზავნე რაღაცეებზე და მაგალითად Casual Connect-ზე მიგვიწვია სპეციალური სტატუსით, იქ ათეულობით $1000 იყოს ესეთი სტატუსი და უფასოდ მოგცეს და ადგილი და ბანერის დადგმის უფლება მოგცეს და ამ პროექტს მე ვანვითარებდ. მე უბრალოდ ის სატესტოდ დავდე Steam-ზე, ასე ვთქვათ, მაინტერესებდა რა სიზავდა და 45 წუთში მოგწეს green light-ი და მე ჩვენ თვითონაც არ მოველოდით და ეხა გინდა არ გინდა მოგვიწევს ამის დასრულება და მაინც ქონდა გეგმაში, მაგრამ შედარებით ვთქვათ მოგვიანებით, მაგრამ ეხა ცოტა დავაჩქარებთ ამ პროცესს და გამოუშვით. ანუ VR-იც ძალიან საინტერესო თემაა და ბევრი საინტერესო რაღაცები გვაქვს გაკეთებული, ეს ერთ-ერთი მაგალითი. და то шен пиратат ай როგორ იმაში მოგწონს მუშაობა, როგორ ჟანრში, экшенში, RPG-ში? უფრო პირადად თუ მე მეკითხებით, მე ყველანაირ კომპიუტერული თამაშები მომწონს, რა თქმა უნდა RPG, ესე თამაშები სერიოზული სტრატეგიები ძალიან მიყვარს, მაგრამ პრინციპში ყველანაირ თამაშებს თამაშობ. აი როგორც ეს ხუმრობით ვიძახი ხოლმე, არ თამაშობ გოლფის და თევზის ჭერის სიმულატორს, აი ეს ორი ჟანრი თუმცა თავითვალისწინებს. დანიშნე ყველანაირ თამაშები მომწონს, თუ საინტერესოა, ჩელენჯინგია, ცოტათი ოდნავ რთულიც უნდა იყოს, რომ
ყველა თამაში თვითონ უფრო ბოლოს სირთულეზე ვითამაშო, რომ უფრო საინტერესო იყოს. ჩემი აზრით, მეც თვითონაც ხა დეველოპერი ვაკეთებენ, აი ბოლოს სირთულე არის ხოლმე, როდესაც თელმუღებს გაიგებ ხოლმე თამაში, მაგრამ გააჩნია ხანდახან უბრალოდ ისტორია გაინტერესებს და ზურგში უბრალოდ ადვილ სირთულეზეც გაიარო. აი თქვათ არგინდათ რომ ჩვენი game developing e თქვათ რომ წავიდეს აი როგორც ტენტალმა გააკეთა რომ აი ეპიზოდური რამე საქართველოს ისტორიაზე რომ იყოს დაფუძნებული ძალიან მინდა და ჩემი ასე ვთქვათ ultimate goal-იც მიზანი ასე ვთქვათ ეგ არის რომ ქართული რაღაც მითოლოგია რაღაცნაირად ისე კარგად შეგუთოთ როგორც ეს მაგალითად პოლონელებმა გააკეთეს ვიჩერით ჩემი კი აი მიზანი ეგ არის საბოლოო მიზანი ეგ არის მაგრამ ეს ყველაფერი დაკავშირებულია ისე ვთქვათ ფინანსებთან და დროსთან მე რო ეხა დავიწყო ესეთი რაღაცის გაკეთება სტუდიო უბრალოდ მე თავის თავს ვეღარ შეინახ ჩემი ინიციატივით ამიტომ თავიდან დაგჭირდება რაღაცა პატარა ასე ვთქვათ დახმარება ის იმის ის რომ ეს ხარისხიანი იქნება და ეს სოფლიო თამაშების დონეზე იქნება ეს უკვე ნებისმიერ შემილია ვანახო რა გაგიკეთებია და ამის პრობლემა აღარ არის აი თქვათ რამოდენიმე სკრინი ამის გამკეთებლები ჩვენ ვართ ამის რამოდენიმე სკრინი რო გააკეთო თქვა და კიკსტარტერზე რო გააკეთე კი კიკსტარტერზე ვაპირებ გასვლას მაგრამ კიკსტარტერი ესე ადვილი არ არის ორ დღეში ხოხ და გახვიდე კიკსტარტერზე კარგი სერიოზული მომზადება უნდა ამიტომ მომზადები და აუცილებლად გავალთ მაგრამ აი ქართული რაღაც მინდა რომ თავიდანვე სერიოზულად ასე ვთქვათ წავიდეთ და სერიოზულად მიურგეთ ამიტომ ამას ესე ხელწამოკრით არ მინდა რაღაცა ისეთი გავაკეთო რომელიც არ იქნება აი ბოლო 100%-ით მე როგორც მინდა რომ ვთქვათ ისეთი იყოს და ჩვენ როგორც გინდა ისეთი იყოს არის ის 1%-ის უდა ჯობია გაკეთდეს ვთქვათ ორწამიანი კლიპი იყოს მაგრამ ძალიან მაგარი ვიდრე ვთქვათ გავაკეთო 10 წუთიანი რაღაც ტრეილერი რომელსაც მილიონი აღლიში ექნება და თავიდან უნდა შევიდეთ სერიოზულად ამ და იქნებ ჩვენ ქართველებს თხოვთ დახმარება აი მომხმარებლებს რომ რაღაც რო დახმარება თამაშებზე კი დახმარება არის მეტი აქტიურობა მეტი ასე ვთქვათ ინფორმაცია და ამ ინდუსტრიაში ჩართვა ამ ეტაპზე ყველაზე მეტი დახმარება ეს არის ხო კიდე მეორე ყველაზე კარგი რაც შეიძლება დღეს დაეხმარო მილიონების ჩადება არ ჭირდება ამ ინდუსტრიას. ამ ინდუსტრიას ჭირდება ქართული თამაშების ასე ვთქვათ მხარდაჭერა. უნდა დაკაჩოთ ქართული თამაშები, ითამაშოთ, რევიუები დაწეროთ. არ არის აუცილებელი რომ თუ თამაში ცუდია, აშკარა ცუდია, ხედავთ მე რა ქართულის გაკეთებულია რომ იმას მაინდამაინც 5 ვარსკვლავიან კარგი რევიუ დაუწეროთ. თავარია რომ ვიაქტიუროთ მეტი და არის ბევრი კარგი ქართული თამაშებია. არიციან უბრალოდ ადამიანები, იმიტომ რომ ძირითადში უცხოურ იმებზე ქვეყნდება და ერთ-ერთი პრობლემა ეგეც არის, რომ ჩვენ საქართველოს ოფიციალურად არ ვართ წარმოდგენილი ამ იმებზე, როგორც ქვეყანა. ამიტომ ყველა ესეთ კომპანიას უწევს ამ უცხოეში დაარეგისტრიროს, ან თქვა ამერიკაში და როგორც ამერიკული კომპანია ისე გამოჩდეს და იქიდან გამოაქვეყნოს თამაშები. ესეც პრობლემაა, მაგალითად Windows Phone Store-ზე შარშან გადავჭერით ეს პრობლემა, Microsoft Georgia ძალიან დაგვეხმარდა თანამშრომლობდით ამ მიმართულებით და ეს პრობლემა მოიხსნა. ეხლა Google-ზე და Apple Store-ზე ველოდებით რომ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ინოვაციების სააგენტოსთან და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ ეს პრობლემა ყველა დონიდან ასე ვთქვათ მივაწვეთ ჩვენი მხრიდან, რომ Apple-მა და Google-მა ეს გადაწყვეტილება მიიღოს და საქართველოს იმიტომ რომ ბევრი ჩვენი მეზობელი ქვეყანაც და ისეთი დიდი და პატარა ქვეყანაც უკვე ოფიციალურად წარმოდგენილია და ეს პრობლემები თამაშების დეველოპერებს, ვინც ტელეფონებისთვის აკეთებს თამაშებს, მოიხსნებათ. ესეთი რაღაც პრობლემა. და იქნებ ესეთი რაღაც მოგვეწყო, როგორც ივენთისავით, სადაც იქნებოდა აი სადაც აი კაცშულმა ხო არც თითქმის ახლა ქართულ თამაშებზე შენ მოყევი აი ეს თამაშები მაგრამ ახლა რაზეც შენ ილაპარაკე 95%-ის ხალხს ახლა პირველად გაიხსნა უხედავთ იმისა რომ აი ბევრს ლაპარაკობთ და გამოდივართ და ის არ არის საკმარისი ვატყობ იმიტომ რომ აი პირადად ხვდები ხოლმე აი სულ რაღაც ორი კვირის წინ ხონდა რამოდენიმე ადამიანების ჯგუფთან შეხვედრა დაინტერესდა რაღაც თამაშის გაკეთება უნდა რომ მოუხევი და ვანახე რა გაგვიკეთებია, უი მე საქართველოს ესეთი რაღაცები კეთდება და უი რა მაგარია და არ ვიცოდით და ყოველთვის ესეთ რეაქციებს ვაცხოვ. მიუხედავად იმისა, რომ შარშან ალბათ ერთი ჯერამდენი ივენტი იყო, ის სამ გეიმ ჯემი იყო, აა ერთი 20-მდე სატელევიზიო, რადიო, ყველანაირი ინტერვიუები, საგაზეთო სტატიები, Forbes-ში იყო, Georgian Journal-ში ყველგან იყო, ასე ვთქვა და მიუხედავად ამისა, მაინც კაცი. ანუ საჭიროა
რა თქმა უნდა, ყველგან უნდა აქტიურად უიქნება, ესე ვთქვათ, და გავავრცელოთ ეს ინფორმაცია. სადაც აი ესეთი ერთდღიანი ივენთი რომ მოვაწყოთ, სადაც აი ყველა ქართული თამაშები რაც გაგკეთებიათ, რომ გამოვიტანოთ, ყველას რომ გქონდეს შესაძლებლობა იმისი, რომ თვითონ ითამაშოს და გაეცნოს ამ თამაშს. აუცილებლად გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. ესე ჩემი ინიციატივა იყო და დაიწყეთ, მაგრამ აი ეს ფინანსებში გავიჭედეთ. Documentul primis gaketeva gândit da cartul tamashebis developmentis istorie imito ro sakmaut bevri masala dagro da me titon rogoz gitkhare gamikvirda ro daviqve am masalebis mudzieba da shegroeba imdeni gamoida ro modi filmi gavaketot ro ramodeni adamiani damichira mkhari da sakmaut ise tvkat intensivurat midioda tve tvenakhevari mushaoba mara mer qela am adamiani samsakhurebi ak da mouziat ase tvkat am proektis gadadeba da droshi gaitselo mara გადაღებული მასალა გვაქვს ათეულობით საათობით და game jam-ებიდან და არა მარტო და ინტერვიუები და ბლომად მასალა. ეს ფილმი უნდა დასრულდეს და გაკეთდეს. იმითიცაა საინტერესო რომ ამ მასალების ნაწილები მე სამი თვის წინ იყო ხო GDC. კი. GDC-ზე რო ჩავიტანე, იქ აურ თამაშების წარმოებელთა ასოციაციის ყოველწლიურ შეხვედრაა და იქ ჩავიტანე და თქვა ესე პირატში ერთ ორ ადამიანს ვანახე. Da, ისე მოეწონათ რომ ჩვენ რაღაც ერთი წელია ჯერ საქართველოს თამაშების ასოციაცია ვარსებობთ და იქ არის 10-15 წელია ესეთი ესე ფილიალები არიან წარმოდგენილები და ეს ჩვენ ახლა ესეთი მისულები და ეს ვიდეო რო ვანახე, აუ ერთმანეთს რო ესე თქვა დარბოდე და ნახე რა მაგარია და გადაუშიარეს და მიბაძეთ საქართველოს ჩვენ გამგვიყვანეს როგორც მაგალითად და აუ რა კაი იდეა და ჩვენც უნდა გადავიღოთ ესეთი რაღაცეები და რამდენი ივენტები ჩაატარეთ და როგორ მაგრა აქტივ ჩვენ უკვე მაგალითად ან მასშტაბებით შეიძლება გვიან დავიწყეთ 20 წლებიდან, მაგრამ მასშტაბებით ეგრევე ასე თქო დავაფეთქეთ. Ну, მთავარია რომ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ეხლა რომ დავიწყოთ. ეხლა არის მსოფლიოში game აფეთქება, ეხლა გამოდის ყველაზე მაგარი ტექნოლოგიები გამოდის. ახალი ინდუსტრია, ასე თქო, ბოლო 10 წელია ზდას არაჩერებს, არ ორმაგდება შეიძლება, მაგრამ 20-30 სულს და არც ერთ მე შეიძლება ეკონომისტებმაც, მაგრამ მე რაც ასე თქო კვლევა ჩავატარე და გადა ხედე ესე არც ერთი სხვა ინდუსტრია დღესდღეობით არ იზრდება ესე სწრაფად და პროგნოზებიც ისეთია რომ არ გაჩერდება ეს რსტა. აი ვეუბნები ხოლმე მეგობრებს რომ აი არ იარსებებდა მეთქე აი თანამედროვე ფილმები აი game developer-ები რო არ ყოფილიყვნენ მე ამ სპეცეფექტებს ამ ყველაფერს როგორ დახატავდნენ თუ დვიჟოკებზე მარტო ძრავებზე უბრალოდ მუშაობს მარტო ვიცი ეხლა ფილმების ინდუსტრია უკვე ისეა გადახლართული თამაშების ეს ყველა გასტრებით როგორ ერთი 5 წლის წინ გაუსწრო მასშტაბები და ყველაფრი და ბრუნით თამაშების ინდუსტრიამ ეს მაგრამ თამაში გამოდის, ფილმი გამოდის, ფილმი გამოდის, ორი თამაში მოყვება და ეს სუ ესე გადახლართულია ერთი მეორის გარეშე არის. და ზოგადად ეხლა ვირტუალური რეალობა რო შემოდის და უკვე ფილმებს იღებენ რო სადაც შენ კი არ აკვირდები შენს ესე თუ თქვა შეიძლება ერთი რაღაც დონის ინტერაქტიული, ანუ ფილმებიც რაღაც დონემდე შეიძლება ინტერაქტიული გახდეს არ გამორიცხავ მომავალში და ეს საკმაოდ ახლო მომავლის ამბავია. ეს ძალიან გასაოცარია და აი მოდი აი ესეთ კითხვას დავსვავ. ყველას ვისაც აინტერესებს, ყველას აინტერესებს დღეს აი ეს ერთადერთი კითხვა მე მგონი. როდის იქნება ახალი game jam? Game jam-ს რაც შეეხება, აი TSEO-ს hackathon-ზე გამოვედი და იქ გავაჟღერე და მოვყევი ეს ყველაფერით, რა არის ჩვენი სტრატეგია და გავიმეორებ. ჩვენ შარშან რატო ჩავატარეთ საერთოდ game jam-ი? პირველად ჩემთვის 2 წლის წინ იყო ეს game jam ტალინის უნივერსიტეტში დავესწარი, ძალიან მოგვეწონა, ისე მომეწონა რომ საღამოს ეგრევე დავრეკე აქ და უნდა ჩავატაროთ მეთქი ეს ძალიან მაგარი რაღაცაა. იგივე hackathon-ია თქო, აუ hackathon-ი ერთ კვირაში ტარდება, ის პერიოდი იყო რომ პირველი hackathon-ი ტარდებოდა საქართველოს, მეთქი უკვე ჩამოგწევია მან და რო ჩამოვალთ მეთქი ჩვენ game jam-ს ჩავატარეთ. და ჩავატარეთ 3, ისე მოგვეწონა. ნორმალურ ქვეყნებშიც და ესეთ ქვეყნებში სადაც 10-15 წელია ტარდება, იქაც game jam-ს წელიწადში ერთხელ ატარებენ და არც ესე მასშტაბურებს და ჩვენ უკვე game jam-ის ფაგლებსაც გავხსნით პრინციპში რომ ჩავატარეთ. Game jam-ი არის, game jam-ი არის უბრალოდ პროგრამისტები და დეველოპერები ჭერდიან და აკეთებენ რაღაც. იგივე hackathon-ია პრინციპში. და ჩვენ იმდენი რაღაცები მივიღებთ, რომ გამოვიდა game jam-ი აღარიყო პრინციპში. იმიტომ მე შევწ რებრენდინგი შევეცადე და game jam plus-ი, იმიტომ დავარქვით, რომ გავწდით ასე ვთქვათ ამის პროგრამებს გამოგვეხათ. ანუ ჩვენი სურვილი რომ ძალიან მაგარი რაღაცა რომ ნახეთ, გაგვეზიარებინა, გავაზიარებ. ეხლა ჩვენი მიზანია და მიმართულება რომ ეს გადავიდეს უნივერსიტეტების დონეზე. ანუ game jam-ი უნდა გახდეს რაც არის game jam. ანუ უნივერსიტეტის დონეზე უნდა ჩატარდეს თამაშების და როგორც ასოციაცია და როგორც game lab-ი, ამას ხელს შეუწყობ და ყველანაირად წავახალისებს, რომ ეს ჩატარდეს ბათუმში, ქუთაისში და სხვა სკოლებში. ანუ ისეთი მასშტაბური არ იქნება. სკოლების დონეზე
და უნივერსიტეტების დონეზე. ეხლა რა შეიძლება გეიმ ივენტს? ჩვენი მიზანია და ხედვა ამ მიმართულებაზე და შეგვიძლია ბევრ სხვა ადამიანებთან კონსულტაციებს გავიაროთ და იმათი აზრიც გავითვალისწინოთ, რომ წელიწადში ერთხელ საქართველოს უნდა ჩატარდეს დიდი მასშტაბური ღონისძიება. ისეთი ღონისძიება, როგორც არის PAX-ი, ESAM-ი, GDC-ი, მგონიათ, რომ ისინიც ესე იწყებდნენ. არაფერი ამაში სასწაული არის. Unda იცოდეს თემ სოფლიოს ნენელა რაღაც ბრენდი უნდა შეგვქნათ ესეთი და სხვათაშორის სახელზე ეხლაც მიდის მსჯელობა და თქვენც თუ რაღაცას ისეთ მოიფიქრებთ რომ საქართველოსთან ცირდებოდეს თამაშებთანაც და რაღაც ჟღერადიც იყოს ასე და რა უნდა დავარქვათ ხო ამ გონისძიებას თქვენ მაყურებელს უნდა უთხრათ ეს გამოაგზავნოთ თქვენი ვარიანტების და გამიღოთ ჩვენ გვაქვს რამდენი ვარიანტი მაგრამ გამოაგზავნოთ ესე უნდა იყოს საერთაშორისო ღონისძიება. უნდა მოიწვიოთ რა შეიძლება, ასე ვთქვათ, ვარსკვლავები ამ ინც ამ ინდუსტრიაში, ერთი ხუთი კაცი მინიმუმ მაინც რო ჩამოიყვანოთ. ის გვინდა რომ რებრენდინგი გავაკეთოთ და გავაკეთოთ მასშტაბური ღონისძიება. ეს ღონისძიება იქნება წელიწადში ერთხელ მთელ სოფლიოში, ეცოდინებათ რომ საქართველოში ამ მონაკვეთში დაახლოებით სექტემბრისთვის ფიქრობთ, იმიტომ რომ კარგი პერიოდია, ასე ვთქვათ. და უნდა თანისით გავითვალისწინოთ, რომ სხვადასხვა ღონისძიებები, რომლებიც წლის განმავლობაში იმათთან თანაკვეთაც არ მოხდეს ასეთ ღონისძიებები, ამიტომ დროსაც ძალიან ესე კონსულტაციებსაც გავივლი და ისე შევარჩევი. და საქართველოში ყოველთვის ჩატარდება ამ წელიწადში ერთხელ დიდი გრანდიოზული შოუ გამოფენა დღესასწაული, ასე ვთქვათ, სადაც იქნება cosplay-იც, გამოფენაც იქნება თამაშების და ისე როგორც უცხოეთში გინახიათ რა ჩვენი მიზანი და ხედვა რომ ესეთ ღონისძიება საქართველოში ჩატარდეს და ეს იყოს საერთაშორისო რა თქმა უნდა რეგიონზეც გვექნება გათვლა უკრაინენს მოიწვევთ აზერბაიჯანს სომხეთიდან შევეცდებით რომ ეს რეგიონებს მაქსიმალურად ჩავთოთ ამ ღონისძიებებში და საქართველოს ძალიან დაინტერესებს სომხეთში და აზერბაიჯანში ჩვენი აქტიურები და მიგვიწვიეს კიდევაც რომ ჩვენთანაც ჩაატარეთ თვითონ კი არატარებ ან ჩვენი გამოცდილება უკვე ისე მოეწონათ რომ გადაღება უნდა და ყველანაირად შევეცდებით რომ რეგიონში წამყვანი გავხდეთ ამ მიმართულებით და მე მგონი კარგი იდეა იქნება რომ ესეთი ღონისძიება და სახელზე ყველამ ერთად ვიფიქროთ ყველამ ერთად რომ ვიფიქროთ გეიმ ჯემებს რაც შეეხება იაქტიურეთ ყველანაირად დაგეხმარებით რომ თქვენ უნივერსიტეტებში სკოლებში ჩატარდეს გეიმ ჯემები რამდენად შეიძლება ჩატარდება ამ მნიშვნელობა არა გლობალურ გეიმ ჯემს რაც შეეხება წელიწადში ერთხელ ყოველთვის ერთდრო სტარდება და პირველად ჩარშად მივიღებ მონაწილეობა და წელსაც და შევეცდებით რომ ასევე ბევრ ქალაქებში ჩატარდეს ეს გლობალური ისე რა არის პროსტა ეს გეიმჯემი ხო ისეთი ისა ხო სახელი ამას და ისე ჩატარდა რომ ყველას გონია რომ ეს არის ჩვეულებრივი cosplayer show რაღაც იგი კინექტი show და ეს ყველაფერი და იმიტომ აინტერესებს და იმიტომ მოდის ხალხი რომ ნახოს cosplayები რომ მოიგონ PlayStation 4 და ასე შემდეგ და აი ძალიან ბევრმა არიცის თურმე აი ახლა გავიგეთ ყველამ თუ რა არის სინამდვილეში game jam-ი რომ ეს არის ჩვეულებრივი სადაც იკრებებიან დეველოპერები და აკადემია თავგან თამაშების თემატიკით ასე ვთქვათ რა შეფერილი თამა კი ხდება ხოლმე რომ პარალელურად ტარდება ლექციებიც, პარალელურად რაღაცებიც ხდება უცხოეთშიც არის ესე, მაგრამ ჩვენ ძალიან მასშტაბებში გავედით და ძალიან ისეთი ბევრი ელემენტები დავამატეთ. და ამას game jams აი ვერ დაუძახი რეალურად ეს game jam-ი აღარ იქნება. ეს აღარ იქნება. ეს ხო რაღაც გაცილებით მეტი. კარგი, თქვენი დღეს ამითი დავასრულოთ. ძალიან სასიამოვნო იყო რომ მოხვედით ჩვენთვის და მომავალ შეხვედრამდე. არ ბრძანებით. ყოველ შაბათს 8 საათზე ტელეკომპანია ახალი საქართველოს ეთერში და Uro Gamers-ის ჩანელებზე ნახეთ Play Now. დღეისათვის ეს იყო სულ, მე ვარ თემო და ეს არის Play Now. ითამაშეთ ხოლმე საუკეთესო.